საღამოშვიდობის მეგობრებო, მოგესალმებით ყველას და ახლა გამიხილოთ ის თემა დღეს რაც ხდება აქტუალურად რა ხდება ამა თუ იმ პორტალში, ამა თუ იმ სივრცეში, ამა თუ იმ საზოგადოებაში და აგერთკენ ხედავთ უკვე ქალბატონები მივიდნენ საპატრიარქოს წინ, დგანან და ითხოვენ პასუხს. მე ამ საკითხზე მინდა ვისაუბრო მეგობრებო დღეს. რა პასუხს ითხოვს, ვინ და რატომ და რა მოყვება ამ ყველაფერს, ჩემი ვარაუდები და ჩემი ასევე რჩევა მინდა მივაწოდო ამ ქალბატონებს და ყველა იმ ადამიანს, ვინც ელის პასუხს. ეხლა რაც შეეხება იმას, რა პასუხს ელიან და ვინები ელიან. ეს არის საზოგადოება, რომელიც საპატრიარქოს კარზე მიბრძანდნენ ქალბატონები, ძირითადად ქალბატონები კალებით ხელში, ასე რომ ვთქვათ, ძალიან ლაზარულად რომ ვთქვათ, ქალები კალებით ხელში. მიბრძანდნენ საპატრიარქოსთან და ესე იგი, პირდაპირ მნიშვნელობით ნარიმან მაქარაშვილის განცხადებით, რომელი განცხადების მიხედვითაც ნარიმანი მოითხოვს, რომ საპატრიარქომ ამოქიქოს არქივებში მისი ვინაობის შესახებ, თუ ვინ არის ეს წარმომადგენელი საქართველოსთვის, რომ ის არის ბაგრატოვანი, ის არის მეფის კანდიდატი და ასე შემდეგ. სავარაუდოდ იმაზე საუბარი, აქტუალურად დაწყებული სამეფო კანდიდატების არჩევაზე ახლა დღეს რაც ხდება, ნარიმანის წარმომადგენლებიც ახმაურდნენ და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგია, იმიტომ რომ აქამდე მძინარი ნარიმანის მრევლი როგორც იქნა გამოფხიზლდა, მე ესე ვიტყოდი და ის დავალება, რომელსაც აძლევს დავიანთი წინამძღვარი ამ ადამიანებს, როგორც იქნა შესრულებაში მოდის. ანუ საპატრიარქოს წინ მიდის საზოგადოება, რომელიც ითხოვს ამა თუ იმ საკითხს. ეხლა მინდა გითხრათ, რომ მე პირადად ჩემი აზრი ესეთია, მართალია სამეფო კანდიდატებს დღეს საპატრიარქოს სამეფო კარის ასე რომ ვთქვათ, ნაწილობრივ რა ბრჭყალებში რო ჩავსვათ სამეფო კარის წარმომადგენელი საპატრიარქო, რომელმაც უნდა აირჩიოს მეფე და ხელდასმა გაუკეთოს მეფეს ილია მეორემ, ან პატრიარქმა, რომელი აქტუალური პატრიარქის იქნება. ამ შემთხვევაში, თუ კი სამეფო კანდიდატი არჩეული იქნება საქართველოს სამეფო პირად, ესა თუ ის პირები, მაგალითად ანა, ნიკოლოზი, ვიღაცა გიორგი, ვიღაცა დემეტრე და ასე შემდეგ, აი ამათ შორის ვინ იქნება არჩეული, ამას გააკეთებს, არ ვიცი ვინ, ხალხი, საპატრიარქო თუ როგორ გადაწყდება, ეს არ ვიცი, მაგრამ ამაზე უკვე საუბრები დაწყებულია და მოითხოვს ნარიმანიც, რომ ესე იგი, ის რომ ბაგრატოვანია და ის რომ სამეფო კარის წარმომადგენელია, მისი აღიარებაც მოახდინოს საპატრიარქომ. ვფიქრობ, რომ საპატრიარქო დღესდღეობით, ასე რომ ვთქვათ, საქართველოს საპატრიარქო, რომელიც უნდა იყოს წესით და კანონით, დღეს არ სრულ მდგომარეობაში არის, დღეს გვყავს ჩვენ საპატრიარქო, ოღონდ არა ქართული საპატრიარქო, არამედ ჩვენ გვყავს გაურკვეველი წარმოშობის და წარმომადგენლობის საპატრიარქო, რამე თუ ერის მამის, ანუ ერის პატრიარქის გარდაცვალების შესახებაც თავის ხალხს არ ატყობინებს. მალავს ამ ახალ ამბებს, ვის და ვის საკეთილდღეოდ ეგ არავინ არ იცის, მაგრამ საყოველთაოდ ცნობილია უკვე ის, რომ საპატრიარქოში ილია მეორესთან არავის არ უშვებენ პირებს, რომლებიც არიან თვით მეუფეების კი. ხო, საკითხია რატომ არ უშვებენ, ხო? საკითხია რატომ არ აქვს უფლება მეუფეს, რომელიც მოინდომებს შევიდეს, ან რომელიმე მღვდელს სასულიერო პირს, რომელიც ილია მეორესთან შეხვედრას მოინდომებს, ნახოს პირი. აქ უკვე ერთვება ის კითხვა, არის თუ არა საერთოდ ილია მეორემ ცოცხალი. გასარკვევია ჯერ კიდევ. მეორე ის, რომ ადამიანი, რომელიც, აი ახლა მე მაქვს ამ საზოგადოებაზე საუბარი, რომელიც მეფე ნარიმანის წარმომადგენლობა, რომელიც თავის წინამძღვარს მეფეს უწოდებს და რომელიც წინამძღვარიც ამას არ უარყოფს და თავის დაწერებშიც და თავის კედლებზეც გამოკრული აქვს, რომ მეფე ნარიმანია, მეფეა თვითონ, მიდის
ისეთ ინსტიტუციასთან, როგორც არის საპატრიარქო და ემადლიერება თუ ეხვეწება თუ მოდი რა უხეშად არ გაიგოთ, მაგრამ პირდაპირ ნიშნებით ემათხოვრება რომ ჩემი ხმაც, ანუ მე რომ მეფე ვარ, ისიც გააგებინა ხალხსო რა და მე პირდაპირ მნიშვნელობით ვურჩევდი ყველა იმ ადამიანს, ვინც აი ახლა იქ საპატრიარქოსთან დგას და საპატრიარქოს ემათხოვრება, ანუ თუნდაც არ გაიგოთ რა, ამას ქვია მოთხოვნა, ხო? ემათხოვრება თუ აღიარებას ითხოვს ვიღაცისგან, ისეთი ინსტიტუციისგან, რომელიც უკვე ვიცით, რომ საქართველოში არანაირად არ არის დადებითი, საქართველოს წინააღმდეგ იბრძვის, არის ეს კაკების წარმომადგენლობა თუ ვინ არის უცხო პირთა წარმომადგენლობა, რომელიც საქართველოსთვის 48 წლის განმავლობაში საერთოდ არაფერს არ აკეთებს პოზიტიურს, გარდა იმისა, რომ ამონებს ხალხს და საქართველოდან გახავს ძალიან ბევრი ქალი, რომელიც სამუშაოდ მიდის, იმიტომ რომ გაჭირვება აქვს ქვეყნის შიდა მასშტაბით და ამის საწინააღმდეგოდ ვერაფერი ვერ გაახერხა 48 წლის განმავლობაში წარმოიდგინეთ და ასეთ ადამიანებს ჩვენ მივდივართ და ვემათხოვრებით რომ გვაღიარეთ რომ ჩვენ მეფე ყავს, ხო? ვთქვათ, აი მე ვთვლი რომ ეს არის ძალიან სირცხვილი, იმიტომ არის სირცხვილი რომ მეგობრებო, სირცხვილი იმიტომ კი არა რომ თქვენ ცუდები ხართ, ან თქვენ არ აკეთებთ იმას, რაც უნდა გააკეთოთ. სირცხვილი იმიტომ არის რომ პირველ რიგში რაც უნდა გაგიკეთებინათ, ეს არის საპატრიარქოს გაწმენდა. აი, როდესაც საპატრიარქო განიწმინდებოდა, მერე შეიძლებოდა მოეთხოვა ადამიანს ამ განწმენდილი საპატრიარქოსგან, რომ აი ჩვენ გვყავს მეფე და ის არის მეფე, ვთქვათ და უნდა აღიაროთ თქვენ ის მეფეთ. განწმენდილი საპატრიარქოსგან, მაგრამ განუწმენდელი საპატრიარქოსგან, აი წარმოიდგინეთ, რომ არამზადებისგან თქვენ ითხოვთ მეფის აღიარებას. მე ესეთ მეფეს პირადად არ ვაღიარებ, რომელიც არამზადის მიერ იქნება ხელდასმული. თუ კი საპატრიარქოში არამზადები გათავისუფლებიან და მოვა იქ წმინდა სისხლის, წმინდა წყაროს, წმინდა გულის, წმინდა არსის ქრისტიანობა, კი ბატონო, მე ასეთ მეფეს, რომელსაც ის დაასვავდა მეფედ, ვაღიარებდი, მაგრამ აქ შეცდომა ასეთია, მეგობრებო, რა, ყველამ სწორად გამიგეთ და მართლა ისე გამიგეთ, რომ არ გაკრიტიკებთ არავის, რა, რეალურად ვჭრეთ, რომ აი რას ვაკეთებთ რა, საერთოდ, რომ ჩავთვალოთ, რომ ვიღაცას ვეხვეწებით, რომ მეფედ გვიღიაროს ვიღაცა, ხო? ვის ვეხვეწებით? აი, მე დღეს მქონდა საუბარი სხვათა შორის მე-12 საუკუნეში დემნა უფლისწულისა და გიორგი მესამის დაჯახება რა, ორბელები რომ გიორგი მესამეს ეუბნებიან რომ ჩვენ მეფე გვყავსო და მეფე რო გადმოძრება და მეფესთან მივა და ეთქვის რომ შემიწყალეო რა, მომიტევო და შემინდეო და ამ დროს ორბელები ხახამშრალები რო დარჩებიან რომ აქეთ მეფეს ედავებიან რომ მოგვეცი ნახევარი საქართველო და იქით მეფე გამოექცათ. მოკლედ საქმე იმაშია რომ ვის მიერ ხარ ხელდასმული, ხო? ხო უნდა იცოდე, ხა ჩვენ თუ ვთქვათ მეფეს ვირჩევთ ნარიმანს, ხო? მეფეთ, საქართველოს მეფეთ. ბიჭო, ვის ვედავებით იმას არამზადებს, რომ დაასვი ხელიო? ადექი და მიდი პირდაპირ და აიღეს ციხესიმაგრე, რომელიც ინსტიტუციათ არის გადაქცეული და რომელიც ციხესიმაგრეც იმათთვის არის, ვისაც ფულები აქვს და მაგარი ცხოვრება აქვს და კარგი რა ვიცი, მაყუთებს ტეხავენ და ასე შემდეგ, ნარკოტიკით ვაჭრობენ, მამათმავლობენ, იქ რა 1000 გვარი სიბინძურედაში გამოვიდა, ხო? თქვათ. ასეთი ადამიანების მიერ მეფობის საკანდიდატო ის კი უნდა მოითხოვა აღიარება, კაცო. უნდა მოითხოვა პირდაპირ მეფით მიხვიდე იქ და გადააყენო მთლიანად მთელი ეს რაღაც საშინელება ინსტიტუცია, რომელიც საქართველოს 48 წლის განმავლობაში საერთოდ არ გამოადგა და აგ დაიქცა მთელი არაბეთი შემოვიდა და მთელი ინდოეთი და მთელი ჩინეთი მაგის დედავატირე და კაცი შვილი ხმას არ იღებს. არც მღვდელი, არც ერი, არც რა ვიცი. ვიღა ამოიღებს ნახევარი საქართველოს გითხარით უკვე ნახევარზე კი არა, ერთი მესამედი საქართველოს წასულია საქართველოდან და ვინ ბავშვები და ახალგაზრდები, თინეიჯერები და მოხუცები გამოვლენ? ამაზე ხმას ვინ ამოიღებს საერთოდ? არავინ. ხო?
ის ძალა, რომელიც საქართველოშია, იმას ძალა არ აქვს, იმიტომ რომ ზოგი არასრულწლოვანია და ზოგი მოხუცია სახში ძლივს წევს და ძლივს სულდგმულობს, ხო? ნახევარი საქართველო, ვინ საქართველოშია, წამლებს ზის, გინდა წამალზე ირიბი მნიშვნელობით, ანუ ნარკოტიკს მოიხმარს და გინდა ჯანმრთელობის მხრივ რომ ჯანმრთელობა გამოიმჯობოს, იმას მოიხმარს. ანუ რა გამოვიდა ახლა, რომ 48 წლის განმავლობაში რომ საპატრიარქომ ვერ მოახერხა ის რომ ქვეყნის მასშტაბით რაღაცა სინათლე შემოეტანა ამ ეკლესიების აშენების გარდა და რას გავს ჯერ ეს ეკლესიები როგორ აშენებენ, რა ფორმით აშენებენ, რა ადგილებზე და არც იციან ჭკუაზე არ არის, ოღონდაც აშენდეს, სწრაფად აშენდეს რომ ფულის შემოსავალი ქონდეთ. და მეორე კიდე ის რომ საქართველოში ვერ მოაწესრიგეს ვერც სულიერი მდგომარეობა, ხალხი რებს არ აკეთებს, ხოლმე თავს იკლავს, ზოგი ტყვარში ხდება, ზოგი რა ვიცი ხალხო, ახლა კარგი მარტო ეკლესიაში სიარული არის საინტერესო და ქრისტესთან ახლობა, სულიერად ხო უნდა იყოს რაღაცნაირად ქრისტესთან ახლოს. ჯერ მთელი საქართველო ჯერ ხო ფსიქოლოგებით გაავსეს და ფსიქოლოგების დაქვემდებარების ქვეშ არის, ზოგი წამლის ქვეშ არის, ზოგი ფსიქიატრიულში კიდე არა ჯანსაღი ხალხი აღარ დარჩა ხალხო საქართველოში და ჩვენ სულიერი მდგომარეობა ვერ გამოასწრო 48 წლის განმავლობაში აი ასეთმა საპატრიარქომ მერე კიდე ის რომ ფინანსურად მაინც რაღაცა გაეკეთებინა კი ბატონო აშენა ეკლესიები, მაგრამ ამ ეკლესიების აშენების მიზანი რა იყო? რომ ფული გამოიმუშაო და შენი ხალხი იყოს, მაგრამ ის ანაფორიანები და დანარჩენი საქართველოს მოსახლეობა უცხოეთში გაიქცეს, რომ თავის ოჯახი ყვებოს? ეგ იყო მაგის მიზანი, ამ ეკლესიების შენების მიზანი და მე იქიდან რომ წასული დედები რომ იქიდან რომ ფულს აგზავნიან და ასეთ ეკლესიებს რო აშენებენ? მე ეს ეკლესიებში შემოსული ფული იმ მამაების ჯიბეში რომ მიდის, რომლებიც 9 მილიონიანი ჯიპები დადიან, ეს არის მიზანი? თუ ეს მიზანია, კი ბატონო. თუ ეს მიზანია საპატრიარქოსი და ამის მოვალეობა აკისრია საპატრიარქოს, არაფერი არ ამაქვს ამის საწინააღმდეგო ნუ აკეთებს თავის საქმეს როგორც შანს. ხო და მერე ის რომ შენ მიდიხარ, ანუ ძალიან კაი რაღაცა ქენით რომ მიხვედით და გამოფხიზლდით რა, მე ვფიქრობ რომ ძალიან კარგად მშვენიერი აზრია, გამოფხიზლების პირველი ნაბიჯებია, მაგრამ მეორე ის რომ აი ამას რომ შევხედოთ ჯანსაღი გონებით, ჩვენ ვისგან ვითხოვთ უნდა გავიგოთ მეფობა? ვინ უნდა მოგცეს მეფობა? მკვდარმა? უჯრედის დონეზეა დაყვანილი უკვე ილია მეორის ჯანმრთელობაო, რა ვიცი მე, ტვინის უჯრედის. გულის აღარ უმუშავებს კაცს. და ესე მომწერეს რომ მედიცინის ენაზეო სიკვდილი მაშინ ხდება, სიკვდილად მაშინ მკვდარად მაშინ აღიარებენ ადამიანს, როდესაც ტვინის ერთი ცალი დარჩენილი უჯრედიც მოკვდება და ეს არის მერე სიკვდილი რა, გაფორმდება როგორც მკვდარი და ახლა მარტო ტვინის ერთ უჯრედზე რო არის დარჩენილი ამილიას სიცოცხლე ისიც თუ არის საერთოდ ასეთ ადამიანს კიდე დაასმევინოთ მეფეზე ხელი? ჰა? რას ლაპარაკობთ, ჰა? სოფია შენ გენაცვალე სიმართლეში, ამიტომ გაფასებო, გაკოცე სოფია, მეც გაფასებთ ყველას, მეგობრებო, თქვენ გონიათ ვინმე საწინააღმდეგო რამე მაგ, ან არიმანის საწინააღმდეგო, ან ილიას საწინააღმდეგო. ბიჭო, მე უბრალოდ ხედავ, რომ რაღაცა სიგიჟე ხდება, რა, შიზოფრენია ხდება ამ დედამიწაზე, მარტო საქართველოში კი არა კაცო, სოფლიო მასშტაბით შიზოფრენია ხდება და მერე დადგები სიმართლე სიტყვის და ყველა შენ მოგხვდება ტალახიც და წყეულაც და ყველაფერი. ბიჭო, მეთქი რა ხდება, ეს რა დედამიწა ასეთი, რა შექმნა, რა დაზიანებულია ეს ყველაფერი, რომ ვერ გაიგეს რას ლაპარაკობ რა. ხო? ამიტომ მე ჩემკარგებო, მე გეტყვით პირდაპირ, რაც არ უნდა განიხილებოდეს სამეფო კანდიდატების არჩევა ეხლა და ჩამოთვლა, რომ იქ ანა ბაგრატიონი არის თურმე კანდიდატი, იქ პეტრე ბაგრატიონი, იქ ილია ბაგრატიონი, იქ რა ვიცი, ვინ ბაგრატიონები აღარ გამოჩნდნენ უცბად და აგერ ხო, ნიკოლოზიც ბაგრატიონიო როგორც ჩანს. მეც ბაგრატიონი ვარ, მაგრამ მაგას ეხლა მე დავდგე და მოვითხოვა იმასთან, ილია მეორე არამზადებთან მოვითხოვა, რომ ბიჭო მაღიარეთ ბაგრატიონად, თქო? არა რა, ეგეთი რაღაცა არ ხდება. მეფე არ ვაჭრობს და არ მათხოვრობს. მეფე არის მეფე მეფობს. გესმით? ხო და ეხლა რა ვიცი, აი როგორ გითხრათ რა, ყველას შემოევლოს ჩემი თავი.
იცი როგორი რამეა, რომ აი ზუსტად მე-12 საუკუნეში რაც ხდებოდა, რომ ის კანდიდატი განიხილებოდა ის და აი წარმოიდგინეთ ეხლა, რომ ერთადერთი მემკვიდრე გვირგვინოსანი, რომელსაც გვირგვინი მემკვიდრეობით ეკუთვნოდა, მე-12 საუკუნეში ეს იყო 1 წლის ალბათ არც იქნებოდა დემნა უფლისწული, როდესაც მამამისი მოკვდა. მაგრამ 1 წლის მეფეს ხო არ გაამეფებდნენ, არა 1 წლის მეფე რო გაამეფო ვინ დედამისმა ვიღაცა მისმა ნათესავმა უნდა მართოს ქვეყანა, ხო? სანამ რაღაცა იქნება და გაიზრდება ეს ბიჭად ჩამოყალიბდება. მაგრამ საქმე იმაშია, რომ როდესაც კვდება ერთი ძმა, მეორე ძმას გადაეცემა ეს გვირგვინი, ხო? ბიჭო, თუ ბაგრატოვანების ესეთი შემოსევა ქონია ამ საქართველოში, სად იყავით აქ მიმალულები ვერ გავიგე. რა საკეთებდით? არა, მაგრამ მაინტერესებს ეს ანა ბაგრატიონი სად იყო? ის ირაკლი ბაგრატიონი სად იყო? რა საკეთებდნენ? საქართველოსთვის რამე გამოსადეგს აკეთებდნენ, გარდა იმისა, რომ თავისი ჯიბეების და პიარს იკეთებდნენ? ჯიბეებს ავსებდნენ და პიარს იკეთებდნენ? შეიძლება ვიღაცები აკეთებდნენ მართლა საინტერესო რაღაცებს. სიამოვნებით გავიცნობდით და გვესაუბრა მაგაზე, რომ აი რა საკეთებდით რა. ამდენი ხნის განმავლობაში ბიჭო, საქართველოს რაღაცას წარმოადგენდით, ბაგრატოვანები იყავით და რა გააკეთეთ საქართველოსთვის, მაინტერესებს რა. კაი, აგერ გავიგოთ, იქ ნარიმანი არის მე-7 სართულზე. ნუ რაღაც ვიღაცები განკურნა, ლოცულობს, იქ ღვაწლშია, ვთქვათ, სულიერ ღვაწლშია. მართალია ბერია, მაგრამ ღვაწლშია მაინც. რა ხდება, ვერ გავიგე. დანარჩენი ბაგრატიანები სად იყავით და რას აკეთებდით, ეხლა რო გამოხდით უცბად. დარინა წერს, თამარ მეფობის აღიარებას კი არ ითხოვს ბერი ნიკოლოზი, არამედ მოითხოვს ბერი ნიკოლოზი ძველ ანდერძის გამომზეურებას. ვინ თქვა, რომ თამარ მეფის აღიარებას მოითხოვს? ისენც არ იყო ჩემი ტერი, რომ ნიკოლოზმა თამარ მეფის აღიარება მოითხოვს, ეხლა რა, კარგი რევს მეუბნებით. და მეორე ის, რომ ძველი ანდერძის გამომზეურება, სადაც ყველა გაიგებს, რა სტატუსი ენიჭებოდა ბერ ნიკოლოზს და რატომ იმალება ეს დოკუმენტი დღემდე. ხო, ნუ ეგ საკითხი არის, ახლა გარდა იმისა, რომ რაღაცა ანდერძი არის, ვინ დაწერა ეს ანდერძი? საინტერესოა, ხო? მე-18 საუკუნეში რომელიმე მეფე? ვინ დაწერა ეს ანდერძი? არამზადა ილიამ თუ ვინა? საინტერესოა, რომ მკვლელმა ილიამ ალბათ. და მკვლელისგან ხელდასმა არ არის კარგი რა. მე ურჩევდი ბერ ნიკოლოზს, რომ ვიღაცისგან და ანდერძს კი ნუ დაელოდება, პირდაპირ იმოქმედოს რა. აიღოს ციხესიმაგრე და მორჩა. როგორც მივიდა გიორგი მე-13 და შენ ალაოდ ხო არა ხარო ორბელებს რო უთხრა, რომ რეებს აკეთებთ, მანდო აგერ მეფე აქ ვარო და კიდე ვიღაც მეფე დამიშვით აქო? ხო? მივიდა და იქ დადგა 5 თვე იდგნენ. ისინი შიგნით, ისინი გარეთ. გიორგი მე-13 ჯარი გარეთ, ორბელების ჯარი შიგნით. აი ესეთი მომენტია ახლაც რა. იქ კარბები დადგეს და არ წასულან ფეხი არ მოუცლათ იქ. აი წარმოიდგინეთ, რომ ახლა საპატრიარქო არის, აი აზეულას მთა და შიგნით არიან ორბელები, რომლებიც მოითხოვენ სვავები, რომლებიც მოითხოვენ საქართველოს ორად გაყოფას და გარეთ არიან ის ვთქვათ მემკვიდრე პირები, რომლებიც აი ოფიციალურად გვირგვინოსნები არიან, ხო? ჯერ კიდევ. ხო და საკითხავი ის არის კაცო, რომ კი უნდა მოითხოვოთ, რომ გვაღიარეთ. ვინ უნდა აღიარონ? ორბელებმა უნდა აღიარონ გიორგი მე-13. ეხლა ნურას უკაცრავად, ეხლა გიორგი მე-13 დაუწყოს ორბელებს იქ დაზავება, რომ აი მაღიარეთ, რომ მე მეფე ვარ და ისა? არ გამოვა ეგრე ხალხო, მეფე არის მეფე. თუ მეფეა, მეფე დგას იქ. ქალებს კი არ აგზავნის იქ ხალხო, მეფე დგას იქ. გესმით? მე არ ვამბობ ეხლა, რომ ისა ნიკოლოზმა მიაგზავნა ქალები. არ ვიცი რა მოხდა, მაგრამ როგორ შანს მრევლი გამოფხიზლდა, გესმის? და ნიკოლოზი რომ მე-7 სართულზეა, ქალები იქ საპატრიარქოს წინ მოითხოვენ ვიღაცისგან, რომ აღიარონ ნიკოლოზი მემკვიდრედ. მე მაგალითად
ძალიან მაგარი ხალები ხართ, რო გააკეთეთ ეს, ვფიქრობ, რომ ძალიან მაგარი რაღაც გააკეთეთ, მაგრამ როგორც მეფისგან სისუსტეს იმას ვთვლი, რომ ისიც იქ არ დგას, გესმით? მაგას ვთვლი ერთადერთი სისუსტე შემიძლია ეს თქვა, რომ ხალებით განან იქ და მეფე სად არის? სად არის მეფე მოუკაცრავად? ხო? ხო და რა ვიცი, აი როგორ განვითარდება ეს საკითხები ღმერთმა იცის, მაგრამ მე პირადად ძალიან მაინტერესებს ნიკოლოზის, აი ხლა შემდეგი ნაბიჯები, ჩემი აზრით ნიკოლოზი უნდა გამოვიდეს და დადგეს ამ ქალებთან ერთად და აი მაშინ შეუერთდება მთელი ძალა რა. ხო, ნუ მე ესე ვფიქრობ რა, რომ მეფეს უნდა იდგეს იქ და მეფის გარშემო უნდა იდგეს ხალხი. თქვათ, თუ მეფეა ვინმე. მე ესე ვფიქრობ, შემოკარგებო. საინტერესო ამბები ხდება რა, ქვეყნის მასშტაბით. თქვენ რას ფიქრობთ? შენ სახელზე მოგწერეო. მე რა შუაში ვარ ნიკოლოზთან ვერ ხვდები. ანუ მე აგერ ვარ თამარი, ნიკოლოზი იქ არის ორთაჭალაში. ისა ორთაჭალაში კი არა და ზემო ფონიჭალაში. ხო და ვეფხისტყაოსანს ტყვილა არ კითხულობ თამარო. სავარაუდოდ ტყვილა არ ვკითხულობ, მე საერთოდ სულიწმინდა რაზეც მაძლევს ხოლმე მიგზავნის იმპულსად იმას ვაკეთებ და აგერ დამაწყებინა ვეფხისტყაოსნის კითხვა, რამდენი ხანია მინდა რომ წავიკითხო და ეს 5 წელია უკვე გასული. აგერ მოხდა ეხლა რომ მომეცა მაგისი ძალაც და მაგის უნარიც რომ ეს წავიკითხო განვიხილო რა და ხო ჭიაბერ თეოდორი ამბობს მე ბაგრატიონი ვარ მე უნდა მოვიდეო. სადნო მოხვიდე ჭიაბერ, საინტერესოა, სადნო დავდგეთ, აბა მაინტერესებს. აი მაგალითად ახლა მე თუ დავაკავშირებ მე-12 საუკუნეს, ესეთი ამბავი იყო. როდესაც ეს აჯანყება მოხდა 1767 წელია, ეს 1777 წელი, რეიფს ლაპარაკობ, 1177 წელია. და მოხდა აჯანყება, ესე იგი უკაცრავად ეს არის 1076 წელი. 77 წელს უკვე დასრულდება ეს ყველაფერი, ანუ ნახევარი წელი იდგებიან, იქ გაუზამთრდებათ რა და სცენარის მიხედვით მინდის ყველაფერიო. ხო და ეხლა თუ ვიმსჯელებთ და დავაკავშირებთ, მოხდა ესეთი რამ, რომ აქ არიან აჯანყებულები, ამ დროს დემნაუფლისწული არის დაახლოებით, მე ვფიქრობ, რომ 21 წლის არის, თამარ მეფე არის აქ 21 წლის და დემნაუფლისწული ერთ ასაკში იყვნენ დემნაუფლისწული და თამარი, შეიძლება დემნა არის ოდნავ უფროსი 1-2 წლით, ან თამარია 1-2 წლით უფროსი რა, არ ვიცით ზუსტად. მაგრამ ის უკვე ნათელია, რომ იქ აჯანყებულები, ორბელები შიგნით არიან აზეულებსთაზე გამოკეტილები რა და მეფე ომშია და თამარი აქ ეხლა ჩვეულებრივი პირი არ არის, როგორც მეფე იყო მეფობის დროს, მანამდე ქალწულობაშიც თუ ახალგაზრდა მეფობამდეც ისეთი სულისკვეთების არის და ნახე რას აკეთებს აქ თამარი. ეხლა მე არ ვიცი ზუსტად მოხდა თუ არა 100%, მაგრამ შემიძლია თქვა ჩემი ემოციიდან გამომდინარე, ჩემი დაკვირვებიდან გამომდინარე, რომ თამარი მივიდა აქ. რატო გეუბნებით, იცით რომ აჯანყებულებში იდგნენ მხარგრძელებიც და მათი მამაც. და კიდე ერთი ოჯახი თავისი შვილებით. და ესენი გამოიყოფიან ამას აჯანყებულებს და წამოვლენ გიორგი მესამის მხარეზე გადმოვლენ, სანამ გიორგი მესამე ჩამოვა თავისი ჯარით. ხო და ნახე რას შვება თამარი შვება ესეთ რაღაცას, მიდის აჯანყებულებთან და დემნაუფლისწულს პირადად ხვდება. დემნაუფლისწულთან აქვს დიალოგი, რომელიც მე გამოვიძიე აი ამ ჩემი ხო გითხარით აი დროში მოგზაურობას რო აკეთებენ რა, უფრო ჩავედი იქ სიღრმისეულად და დემნასთან რა კავშირში იყო თამარის გამოვიძიე ემოციურ დონეზე რა და აქ მომივიდა ესეთი იმპულსი რა, რომ დემნაუფლისწული თამარს ესაუბრება და ეუბნება რომ მეო აქ არავინ არ დამიჯერებსო. თამარი ეუბნება დემნას რომ თქვენ ახლა რასაც აკეთებთო ხო? ეს კარგად არ დასრულდებაო და ღმერთი დაგსჯითო იცოდეთო რა და აფრთხილებს დემნას. დემნა ეუბნება თამარს რომ მე არ მაქვს არანაირი ძალაო რა. მე არავინ არ დამიჯერებს ახლა რომც განვაცხადო და მეორე კიდე
შენ მართალი ხარ შეიძლებაო, მაგრამ ქალი ხარო და ვერაფერს ვერ იზავო რა. ქალის სიტყვას ძალა არ აქვს. და თამარი მოდის უკან, ანუ გამოეყოფა ამ ჯარს და სხვათა შორის აი მიჯნურობაზე აქვს საკითხი, რომ თამარში გამიჯნურებულია არაერთი ადამიანი მაგ დროს და ვფიქრობ, რომ ზაქარია მხარგრძელი, ივანე მხარგრძელი თამარს გამოყვება და როდესაც შვილები გამოყვებიან თამარს, მამამისიც მოდის ამათთან ერთად და კიდე ერთი ოჯახი მოდის თავის შვილებთან ერთად. გვარი დამავიწყდა ამოწერილი ჩაწერილი მაგ როდის 5 წელია ამაზე. ხო და მოკლედ ერთი სიტყვით თამართან ერთად მოდიან რამდენიმე. რატომ ვიძახი რომ თამარმა წამოიყვანა ესე, იმიტომ მთელი ჯარი, აი კაცების უმრავლესობა არის ან გიორგი მესამესთან წასული ჯარში, იქ ომში, ან კიდე ორბელებთან გაერთიანებული. კაცები პრინციპში აღარ არიან, რომ ვინმე მითავოს ეს საკითხი, რომ ამ ხალხს უთხრას გონება გაუნათლოს, რეებს აკეთებ ჩილო, მეფეს ზურგში სცემს ხანჯალს. ხო და ვფიქრობ, რომ ისევ თამარმა ითავა ეს საკითხი, თამარი მიდის აქ, ეუბნება ეს საუბრობს და აი აქ მერე მოყვება ის კატეგორია ხალხი, რომელიც ოდნავ მოაზროვნე იყო და შინაგანად რაღაცნაირად მაინც თამარის ან წინათ გრძნობით სჯეროდათ, ან თამარს აკვირდებოდნენ და ისე სჯეროდათ, რომ ეს მართლა გონიერია და ტყუილს არ იტყვის და რაღაცა ესეთი მოხდა რა და თავისით ახლა არავინ არ წამოვიდო და იქიდან ჯარს არ გამოეყოფო და ისე უბრალოდ რა, თავის ხუშტურზე. მართალი გითხრათ რა, არავინ არ გააკეთებდა მაგას. ვიღაცა მივიდა იქ და ვიღაცას გამოყვნენ ეს ზაქარია მხარგრძელი, ივანე მხარგრძელი და მათი მამა. და რადგან ესე მოხდა, მერე თამარ მეფის დროს დაწინაურდებიან ესენი. მე ესე ვფიქრობ, რომ თამარმა იმიტომ დააწინაურა ესენი, რომ აქ ერთგულება გამოიჩინეს თამარის მიმართ. აბა ამის სპასალარად არავინ არ დაგაყენებს შენ მეფის კარზე თუ ქართველი არა. ახლა და ესენი არ იყვნენ ქართველები, მანქურთები იყვნენ და თანაც იყვნენ ნახევრად ქართველები. რატო დადგებოდნენ თამარ მეფის კარზე? ვინ დააყენებდა ჯერ ეგერთით თამარ მეფის კარზე ამის სპასალარად ზაქარია მხარგრძელს? არავინ. თუ რაღაცა იქ არ იყო, რაღაც წინა პირობა რა და ეხლა რატო შევადარე, იცი, რომ აი ხა წარმოიდგინე, რომ მე მივიდე ეხლა იმათთან სხვათა შორის მოხდა იქ უკვე მიმაგზავნა, ღმერთმა მიმაგზავნა მაგის კარზე ზუსტად 4 წლის წინ. აი ამ ორბელებთან. წარმოვიდგინოთ, რომ საპატრიარქოს შიდა მხარე არის ორბელების მხარე რა. ორბელები არიან შიგნით. და არ წავიდნენ, გასაუბრებაზე არ წამოვიდნენ, თქვათ თამართან. თქვათ მე ვარ თამარი. და რაღაც მესიჯი მაქვს მათთვის მისაწვდომი, მაგრამ ვინ ახარ ახლა ჩვეულებრივი გოგო ხარ, რაღაც სამი შვილის დედა, რას გავხარ ჯერ ვთქვათ, არავინ არ ახარ. ხო და არავინ არ მოისურვა საუბარი. მერე მოხდა ესეთი რაღაცეები 4 წლის მერე გაიგვა, რომ რაღაცა ეს პირი რომ მოვიდა მაშინ კართან და არავინ არაფრით არ ჩააგდო, ხო, მაგას მოყვა დიდი ცვლილებები და მაგის ნიადაგზე მოხდა ის ყველა ცვლილება, რაც თავზე დაატყდა მერე სრულიად საებრაელოს და საპატრიარქოს. მაგრამ ეხლა არის ის დრო, როცა უკვე მიდის მთელი ჯარი გიორგი მესამე დაადგება აი ამ საპატრიარქოს თავზე, ანუ აზეულებს თავზე დაადგება და ეთქვის მოდი დავზავდეთ. საპატრიარქომ არც ერთმა აი ეს ქალები ხომ მოითხოვენ, რომ გაგვეცით პასუხიო და როგორ გამოისწრა ეს ქალბატონები რა, რომ ისე რა ქვია, მიდითო რა, იქ გადადითო რაღაც იქ ის მოძღვარი მოძებნეთო, იქ იმას იქ დაგეხმარებათო. აგერ ვდგავართო, კაცო, ეს ქალები ეუბნებიან, რომ აგერ ვდგავართო და რა შეგჭირდება ის მოძღვარიო. აი ერთ-ერთი მეორდება რა, ჩემი დიალოგი მაგათთან. როგორც მე მქონდა მაგათთან დიალოგი, ისე გამეორდა ეხლა ამათთანაც, რომ რა მოძღვარი რა მეუფე მეთქი კაცო. აგერ ვდგავარ და აგერ არის ისიც ილია მეორეზე. რა მოძღვარი მოვძებნო, ეხლა აგერ ჩემი შვილის ნათლია ბიჭო, მეთქი ნათესავთან მოვედი. ხო და არაო, კაცო, წადითო ის მოძღვარი მოძებნეთო და ის დაგეხმარებათ მერე ის წერილის შეტანაშიო, გესმის? ორნაბიჯი არის იქვე, რომ გადაცდენ ეს წერილი შიდა მხარეს. არა.
ჯიქები ვიდგანან, არა გვაქვს მაგის უფლება, არავინ არ არის ახლა დასვენება. ხო და მოკლედ ეს ხალხი დგას და ახლა ელოდება რომ აი სანამ ორბელები გონს არ მოვლენ. რა ორბელები, შვილორის ორბელები? კარგით რა. ხო? მეფე არის მეფე. გიორგი მესამე არის მეფე. არავის არ წაურთმევია იმისთვის მეფობა, მეფეა. ვინ შენ დაგიტოვებს ახლა საქართველოს ნახევარს? არავის არ დაუტოვებს, მიუხედავად იმისა, რომ პირობა თქვა და დადო, რომ როდესაც ზრდასრული გახდება დევნაუფლისული, მე გადავცემ ჩემი ხელით მას, მაგრამ ბიჭო, მეფეს დაელოდე, როდის გადასცემს, რას უჯანყდები? დაელოდე მეფეს. ანუ მიდი პირისპირ ელაპარაკე, ეხლა ეს უნდა გადასცე, რა ხანჯალს არ ტყავ მაშინ ზურგში, როცა წასულია მეფე ომში. ხო? მოკლედ არ ვიცი ახლა რომელი მხარე არის, ორბელების მხარე, ის შიგნით ვინც არის თუ ის გარეთ ვინც არის, გამოჩნდება, მაგრამ საქმე იმაშია, რომ თუ ლეგიტიმური მეფე წარმოადგენს ნარიმანი თავის თავს, მაშინ ვიღას ემათხოვრება, ვთქვათ, ხო? და კიდევ ამ სიტყვას ნუ გაიგებთ ახლა ცუდად რა, მე მათხოვრობას ნუ გაიგებთ ცუდად, ეს არ არის ხელგაწვდილობა და რაღაცა ცუდ ჭრილში არ ვიძახი რა, მე ამას ვიძახი, აი ისეთ ჭრილში როგორ სხვა სიტყვას შესატყვის ვერ ვუძებნი და ვიღებ ამ სიტყვას თქვათ, ხო? ხო და მეფე იმისია რომ ომები აწარმოოს, მეფე იმისია რომ პირველი იდგეს ჯარის თავში, მეფე იმისია რომ ხალხს უთხრა სიტყვა, მეფე იმისია რომ იმოქმედოს. ეხლა ჩვენ თუ ვიმოქმედებთ ჭადრაგზე რომ მეფე და დედოფალი დგას, მაგის მიხედვით ეგ სხვანაირი მეფობა და დედოფლობა არის, კაცო, ეხლა ჭადრაგს ვარ თამაშობთ მართლა ამ ცხოვრებაში არა, ჩვენ სხვანაირი მეფეები და დედოფლები გვყავდა აქ. რეალურ ცხოვრებაში მეფე მეფობდა და არა დედოფალს არ აგზავნიდა იქ საომარზე რა. ხო ეგრე იყო, არა ხო არ ვწდები? დამიწერეთ რა, იქნებ ვწდები. დედოფლები იდგნენ ხოლმე ჯარში წინ თუ მეფეები აღარ მახსოვს. დარინა წერს რომ ჩემო თამარ მე ყოველთვის ვისმენს შენს ლაივებს და აქაც შენი სახელი მოგწერე და არა სხვა შინაარსი რაც მივხვდი ახლა დარინა ხო ხო თამარ მეფობის აღიარებას ოკეი კარგი იქ თამარი უნდა იყოს გათეთრებული წესით და ეთყობა შენ რაღაცა წინ დაწერე მე წაშალე და ჩემი გვარი რომ მოეშალა იქ თამარი დარჩა ესეთ ჩვეულებრივად წესით გათეთრებული მსხვილად უნდა იყოს იმიტომ ვერ გამოვიტანე აზრი დარინა, ხო, ეხლა მივხვდი რაც მომწერე. ანუ თამარ მომართავ, ხო? მეფობის აღიარებას კი არ ითხოვს ბერი ნიკოლოზი, არამედ მოითხოვს ბერი ნიკოლოზი ძველ ანდერძის გამძლეობა. აჰა, გასაგები არის, მეგობრებო, გასაგები არის ეხლა დარინა, რაც მითხარი შენ. გაიმართა გაბუჭებული ტელეფონი. მადლობა. სოფო წერს სცენარის მიხედვით მიდის ყველაფერიო. კი, აი ვინც ამ სცენარს იცნობს, მეგობრებო, ეხლა ერთ-ერთი შეიძლება არ დააჯდეს, მაგრამ საერთო ჯამში სცენარის მიხედვით მიდის, ერთ წრეზე დავდივართ რა და ამ წრეს თუ ამოიცნობ, რომელი პორტალია გახსნილი და რომელ წრეზე ვდგავართ, ხო? იმ წრეს თუ ამოიცნობ, თუ მიაგნებ იმ საუკუნეს, რომელ საუკუნეშიც აი ესეთი რაღაც ხდებოდა ანალოგიურად, მიხვდები რა არის გამოსასწორებელი იქ, გესმით და რა შეიძლება უკეთესად ან სხვანაირად მოხდეს, რომ იგივე წრეზე არ წავიდეთ. აი ხა მე ჩემი აზრით, ნახე, აქ ისეთი რაღაც ხდება რა, რომ თამარ მეფეს ნაკლები, თამარ მეფის თემა ხო არის ახლა აქტუალური და თამარ მეფეს ძალიან უცნაური როლი უჭირავს მე-12 საუკუნეში რა. აი არავინ არ მეხი დაეცემათ თავზე როსო. მეხის გავარდნასავით ხდება მაგ დროს თამარის გამეფება. ცუდად კი არ დაეცემათ მეხი თავზე. აი მეხი რო გავარდება უცბად მოულოდნელად ისე გამეფდება თამარი რომ ვერ კაცი შვილი ამას არ მოელოდა რა. არ მოელოდა, ფაქტიურად არავინ არ მოელოდა ამას. და
არც აქტიურობდა თამარი მანამდე მართალი რო გითხრათ რომ აი ვიღაცას ეჭვა მაინც რომ თამარი შეიძლება საერთოდ მეფის კანდიდატად იყო წარდგენილი არ მოელოდა არავინ არც ორბელები არ მოელოდნენ არც დემნა უფლისწული არ მოელოდა და არც თამარი თვითონ სხვათა შორის და ეხლა რა ხდება იცი რომ დემნა უფლისწული არის აქ უძლურ მდგომარეობაში როგორც იქ იმ დროს ისე ამ დროში და წარმოადგენს ნახევრად მნიშვნელოვან როლს მაგრამ ისტორიაში რომ გადავხედოთ ანუ 800 წელზე რომ გადაიჭიმოს ეს მოვლენა ხო რა გააკეთა დემნა უფლისწულმა ისტორიაში უკვე დემნა უფლისწული ისეთ როლს ასრულებს რომ საქართველოს არჩენს საქართველო გადაარჩინა დემნა უფლისწულმა თავისი ორბელებიდან თავის დახსნით გესმის გადმოჭრა კოშკიდან და გადაარჩინა საქართველოს. სხვათა შორის დღეს მქონდა მაგაზე საუბარი და იქ დავამონტაჟე ვიდეო, ამოვაკელი ჩემი რაღაც ბლუყუნები და კარგად დამონტაჟდა ის ვიდეო, შეგიძლიათ ნახოთ YouTube-ზე გადახვიდეთ ბოლო ვიდეო, რომელიც ავტვირთე ლიკვიდი დოგმა თამარის ლაივი, ის ნახოთ როგორ რა ხდებოდა იმ დროს განვიხილე რა და ლინკიც ჩაგიგდეთ სხვათა შორის ჩემს პეიჯზე. პეიჯი არა, ჩემს პირად გვერდზე. კარგით მეგობრებო, ეხლა მე მგონი დავასრულებ საუბარს. ჩემი რჩევა უკვე მიიღეთ, მიღებულია, მე მგონი ეს არ უნდა იყოს მიუღებელი იმ ხალხისთვის, ვინც გააქტიურდა უკვე ნარიმანის მრევლში. დემნა ნარიმანი გამოდისო. ხო, აი, იცი რა არის, ჯერ გაურკვეველი მომენტია. რა როგორ არის და ვინ ვის როლში ჯდება. ჯერ არ ვიცი, აი ვერ დავალაგე ჯერ რა. ერთი ვიცი რომ თამარი ახლა თამარის გამოჩენა არ უნდა პროსტა რა. ეგ ვიცი რომ თამარს არ ველოდები რომ გამოჩნდება. გესმის? ვიცი ვინც არის და მაგით. ამიტომ მე ვფიქრობ რომ ეხლა დემნა ვინ არის? იქ ის რა ქვია მაგას გიორგი მესამე ვინ არის? იქ ორბელების თავი ვინ არის? ესენი დაალაგდება ყველა. რუსუდან დედოფალი ვინ არის? რუსუდანი გიორგი მესამის ძმა, ხო, ძმა იყო. და ხო ესენი დაალაგდება ყველა და ნახოთ გამოკეტილი არის მაშინ ფანჯრიდან უნდა გადმოჭრეს რა ვქნა თოკი მიუტანოთ არა ეხლა ხუმრობ მაგრამ ხო უნდა გადმოჭრეს და გამოვიდეს გარეთ მაგრამ ვინ მეფესთან უნდა მივიდეს მეფე ვინ არის დღეს ხო საინტერესო ვინ მეფესთან უნდა მივიდეს და ვისთან უნდა მოიყაროს მუხლი რომ პატიება ითხოვოს თამარ მეფესთან შეიძლება თამარ მეფესთან იცით მეგობრებო ეხლა მე არ ვგულისხმობ ჩემ თავს ამ შემთხვევაში მე ვგულისხმობ იმ თამარ მეფესთან რომელიც არის იქ გამოკეტილი უშკულში შეიძლება მასთან უნდა მივიდეს და პატიებას თხოვოს. რომ არ დაუჯერა თამარს და არ იმოქმედა რა. არ ვიცი, აი ხო გეუბნებით რა ძალიან ბევრი რაღაც კარმული საკითხია გასასწორებელი და ესეც მაგან ხო იცის. ახლა მე ვიცი რომ ნარიმანმა იცის თამარ მეფე რო იქ არის უშკულში და რაღაცა უნდა გააკეთოს რა. ალბათ მანამდე უნდა სანამ ეს მოხდება თამარს უნდა დაუჯეროს ჯერ ალბათ რა. თამარისა და დემნას დიალოგი რო იმართება იქ რაღაცა მნიშვნელოვანი იყო და ხო და რა ვიცი ამბო მაგას ჩაუკვირდეთ კაი გაგოცდა მაინტერესებს როგორ განვითარდება ეს ყველაფერი და ამბობს ნეტავ მართლა თუ არის თამარი უშკულშიო რა და ნეტავ არა ნეტავ არა იქ არის ხალხო რა კარგით ახლა რა ნეტავ მოვაკლოთ მართლა არის თამარი უშკულში ესე ვთქვათ რა თუ უთუოდ მაგრამ აგერ თამარმა გამოგიგზავნა მესიჯი გესმის და გუშინ ვიმღერე სხვათა შორის ეგ მე და ჩემმა შვილმა ვიცეკვეთ მე იმ სიმღერაზე
ისევ აღსდგება თამარი, ოღონდ გვეუბნება, რომ ჯერ სანამ ჩემი საძმო ერთიც მკვდარია ვერ აღდგებიო. ესმის და აბა, ველოდები ჩემ საძმოსო და მაგისი საძმო არ იყო ეხლა ის დევნაუფლის წული? დევნაუფლის წული უნდა გამოჩნდეს. ხო, დევნაუფლის წული უნდა გამოჩნდეს, მაგრამ ზესაწყალი დევნაუფლის წული ისიც მარტო იყო. ეს ორბელები არ იყვნენ მაგისიანები, იმიტომ რომ იყენებდნენ მაგ ბიჭს. და ესეთ ცუდ დღეში ჩააგდეს რა. მოაკვლევინეს პრინციპში იმ დროინდელ საზოგადოებას დევნაუფლის წული. თავიანთი ხუშტურის გამო რა. შეეწირა ეს დევნაუფლის წული მაგათ ამბიციებსა და ხუშტურებს. მე არ მგონია რომ ნიკოლოზი დევნაუფლის წული იყოს. მაგრამ არ ვიცი, ნახოთ, გამოჩნდება. გაკოცეთ. დრო დადგა გაბწყინების გონებისა და ცოდნის წმინდა წერილი ენა ქართულით. ამინ, ამინ, ამინ. საპატრიარქო არის ორბელები. ხო, ეგ მეც შევიცანი, სოფია, მაგაში უკვე ამოვიცანი ეგენი, იმიტომ რომ კოშკის იქით არიან, ციხესიმაგრის შიგნით არიან. ციხესიმაგრის შიგნით ვინც დგას, ის ორბელები არიან. კაი, წავით.